ახალი რეკრეაციული ზონები გურჯაანის მუნიციპალიტეტში. სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს სოფელ კარდენახში, კალაურსა და შაშიანში. პროექტის ფარგლებში ეწყობა საბავშვო გასართობი ატრაქციონები და სპორტული ინფრასტრუქტურა. ყველა ტენდერი დასრულებულია და მიმდინარეობს სატენდერო პროცედურები, რომლის დამთავრების შემდეგაც განახლდება სამუშაოები რეკფონდებით გათვალისწინებული პროექტებისა. ეს ძალიან მასშტაბურია ეს პროექტები, მოიცავს რამოდენიმე სოფელს, საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობას, ასევე სკვერების მოწყობას, გასართობი, ბავშვთა გასართობი ადგილების მოწყობას, ბავშვთა გასართობი სკვერები ეწყობა მელაანში, ნანიანში, სოფელ კარდენახში, სოფელ კახიფარში და შაშიანში. შაშიანსა და კარდენახში ეწყობა როგორც ბავშვთა გასართობი სკვერები, ასევე სატრენაჟერო სივრცე და მინი საფეხბურთო მოედნების მოწყობაა გათვალისწინებული. სამუშაოები უკვე მიმდინარეობს, მერიც იმყოფებოდა გასულ კვირას სამუშაოების შესამოწმებლად და ინფრასტრუქტურის სამსახურის მიერაც ყოველდღიურად კონტროლდება. რაც შეეხება ასფალტის საფარის მოწყობას სოფლებში, ეს მოიცავს სოფლების ძალიან დიდ ნაწილს და სატენდერო პროცედურები უკვე დამთავრებულია, დასრულებულია და სამუშაოები დაიწყება მაქსიმუმ ალბათ ორი კვირის განმავლობაში.